ჭიათურის ანდრია პირველწოდებულის სახელობის მართლმადიდებელი სკოლის სამოქალაქო კლუბის წევრებმა პროგრამის მომავლის თაობა ფარგლებში საკუთარი პროექტის პრეზენტაცია გამართეს. ჩვენ ერთად ყველაფერს შევძლებთ. Проект ამ სახელწოდებით ანდრია პირველწოდებულის სახელობის სკოლის მოსწავლეები მე-12 საჯარო სკოლის მოსწავლეებთან ერთად 3 თვის განმავლობაში ახორციელებდნენ. 3 თვის განმავლობაში აქტიურად თანამშრომლობდით სასულიერო სკოლის კლუბი ორთოდოქსები და მე-12 საჯარო სკოლა. ტარდებოდა 3 თვის განმავლობაში შეჯიბრებები, ვნახულობდით ერთმანეთს, ხან იქ მე-12 სკოლაში ავდიოდით, ხან იქ ბავშვები ჩამოდიოდნენ ჩვენთან. ვფიქრობ, რომ მათი ინტეგრაცია ციაში მცირედი წლილი ჩვენმა სკოლამაც შეიტანა და ძალიან კარგი არის ასეთი ღონისძიებები. გამოცხადდა კონკურსი და სხვადასხვა თემები იყო მოცემული. ჩვენ რაღაცათო მაინც ავიდეთ, რადგან ჩვენ ქალაქში არის ასეთი სკოლა, მე-12 საჯარო სკოლა, უნარ შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებთან ავიღეთ კონტაქტი. იმიტომ რომ ეს ბავშვები აუცილებლად მოითხოვენ საზოგადოებაში ინტეგრირებას. ისინი არ უნდა იყონ პასიური მსმენელები და თქვენ ნახეთ რომ მართლაც არ არიან პასიურები. ისინი ძალიან აქტიურები არიან. ეს იყო ჩვენი დასკვნითი საგამო. პროექტის ფარგლებში რამდენიმე საინტერესო ღონისძიება გამართა. გამოვლინდნენ სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულები, რომელთა ვინაობა შემაჯამებელ შეხვედრაზე გახდა ცნობილი. საუკეთესო მუსიკოსი, მკლავჭიდელი, მხატვრული კითხვის ოსტატი, მხატვარი და ხელმარჯვე ოსტატი მედლებით და დიპლომებით დაჯილდოვდნენ. ჩვენი სკოლის მოსწავლეები არიან შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვები, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ ამ პროექტში თითქმის თანაბარი წვლილი შეიტანეს ამ სამრელო სკოლის ბავშვებთან ერთად. პროექტი თვალისწინებდა სხვადასხვა სახეობას ღონისძიებისას, ეს იყო მხატვრული კითხვა, ეს იყო წიგნის შედგენა, ალბომის შედგა, სამი ქოჭის ამბავი. ეს წიგნი ილუსტრირებული არის თვითონ ჩვენი ბავშვების მიერ, ტექსტით შედგენილია მათ მიერ, თავიდან ბოლომდე მათი ხელით არის გაკეთებული, წიგნი აიკინძა და საჩუქრად გადმოეცა ჩვენს ბავშვებს. პროგრამა ეს არის მომავლის თაობა, რომელსაც ახორციელებს იმერეთის რეგიონში, ზოგადად საქართველოში, PH International USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით, ხოლო იმერეთის რეგიონში პარტნიორობას უწევს ამ ყველაფერს ქუთაისის განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრი. ეს პროგრამა არის თითეული ბავშვისთვის ძალიან დიდი კეთილდღეობა იმ მხრივ, რომ სამოქალაქო ღირებულებები, რასაც ზოგადად საქართველოს ახალგაზრდობა ბოლოს ძალიან მოწყდა, მოიკვეთა და აღარ აქვთ არც ჩართულობის სურვილი, არც აქტივობის სურვილი. ამ ყველაფერს ხელს უწყობს PH International და უვითარებს ამ ღირებულებებს. პრეზენტაციის გარდა მოსწავლეებმა შემაჯამებელ შეხვედრაზე სპეციალური საკონცერტო პროგრამაც წარმოადგინეს. მოეწყო ხელნაკეთი ნივთების გამოფენა. პარლამენტთან უნდა ვიზრუნოთ იმისათვის, რომ შეუქმნათ ისეთი პირობები ამ ადამიანებს, რომ თავის მარჩევები განავითარონ და ამასთან ერთად გამოავლინონ და საზოგადოებაში ინტეგრირება მოხდეს მათი. და ხელი უნდა შეუწყოთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რა თქმა უნდა დღევანდელი დღის ორგანიზატორებს. მართლაც არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, არსებობს მხოლოდ შეზღუდული გარემო. რაც უფრო აქტიურად ვიბრძოლებთ ამ გარემოს დასაძლევად, მით უფრო მნიშვნელოვანი იქნება ეს იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა, კონკრეტულად ამ ბავშვებმა, კიდევ უფრო მეტად იგრძნონ თავის საზოგადოების სრულფასოვან წევრებად. სამოქალაქო კლუბის ორთოდოქსის წევრებმა და სპეციალური საჭიროების მქონე მე-12 სკოლის მოსწავლეებმა მემორანდუმი გააფორმეს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და სრულიად ჯანსაღი ადამიანების ურთიერთობა უნდა იყოს, რაც შეიძლება მჭიდრო. და ასეთი პროექტები და ასეთი ღონისძიებები აბსოლუტურად ხელს უწყობს. მართალია, არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები არაპირდაპირი გაგებით, არსებობს შეზღუდული გარემო. და რაც უფრო უკეთ მოუწყობთ გარემოს ასეთ ადამიანებს, მით უფრო მეტი ინტეგრაცია მოხდება და მით უფრო მეტად იგრძნობენ ისინი თავს დაცულად. კიდევ ერთხელ დაგვანახეს მართლმადებული სკოლის პედაგოგებმაც, ბავშვებმაც, მე-12 სკოლის ბავშვებმაც და მათმა პედაგოგებმაც, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. არსებობს შეზღუდული გარემო და მოდით ისე გავაკეთოთ, ისე ვიცხოვროთ და ისეთი პირობები შევქმნათ ამ ბავშვებს, რომ არ ჩათვალონ თავი შეზღუდული შესაძლებლობების
შესაძლებლობის მქონდეთ. მათრომ ძალიან კარგად შეუძლიათ საზოგადოებაში ადაპტაცია, საზოგადოებასთან ურთიერთობა და ამ საზოგადოების სრულყოფილ წევრად იგრძნონ თავი, ეს კიდე ერთხელ დავინახეთ დღეს და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ამ ღონისძიების ორგანიზატორებს. და ამ სამითვის განმავლობაში იყო ძალიან ბევრი თბილი და ესეთი ემოციები ცავსე დღე. ემოციები ცავსე, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ეს ღონისძიებები დაკავშირებული იყო ბავშვებთან, რომლებიც არიან განსაკუთრებული თავიანთი ჯანმრთელობით, შესაძლებლობებით და დღევანდელი დღე იყო ერთგვარი გვირგვინი დაჯილდოება ბავშვებისა. ყველანი ძალიან ბედნიერი და გახარებული ვართ. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა. პრეზენტაციაზე იმყოფებოდა ქუთაისის განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის წარმომადგენელი. პროგრამას მომავლის თაობა PH International USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. Wow.